კაი, მოდი ახლა ნინამ დაპატიჟოს. პირობა აქ სიტყვებია, აქ პირობა. აქ პირობა. ურევთ ბაჩურა. ხმა უნდა წავიკითხო? აღმოაჩინე რომ მკერდზე აქვს ტატუ მიხეილ სააკაშვილის გამოსახულებითო. მიხეილ სააკაშვილის არა, მაგრამ აქვს მკერდზე ტატუ. მკერდზე? კი. ო. დაპატიჟე დეითზე შემდეგი სამი სიტყვის მეშვეობით: ნარდი, პრეზერვატივი და ღომიო. გამარჯობა გიორგი, რა საინტერესოდ გამოიყურები, კარგი ტატუები გაქვს. მადლობა. კიდე გაქვს სადმე ტატუ? რატო დაიხატა? კი. კი, მკერდზე ხო ალბათ? კი. აუ, ეგრევე მივხვდი რა დაგინახე. რატო დაიხატა? რატო დაიხატე ეგ ტატუ მკერდზე? დამოვყნებდი ერთ დროს და სუფლიო. ანუ იდეაში ხარ შენზე არ უთქვამ რა არა, შენზე არ უთქვამ. ანუ ნამდვილად ჩვენი ქვეყნის ყოფილი პრეზიდენტია? თუ მეჩვენება? ცოტა ახლოდან შეხედე და. ანუ რაღაც ვოუ! მამე! შეაფასე ჩემი მიშა! კი, ცოტა ახლოდანაც ეკლეობა, კი არა. ჯანდაბა ეს გავიფიქრე, არ მithქვამს. ალბათ ნარდს თამაშობდით ციხეზე ერთად, ხო?